არის ოლიმპიადის წარმოგები. მოგვიწვის ნომინაცია და შემდეგ ნომინაცია ჩვენ მოიწვის საქართველოს ძალიან მნიშვნელოვანი ამბიცია და წარმატებები უსურა ჩვენს სპორტსმენებს და ყველა იმ სპორტსმენს დაკავებული როგორც სპორტის სამინისტროს ასევე ქალაქის მერის ჩარაგის დელეგაციის საორგანიზაციო კომიტეტის მიერ კომიტეტთან აწყებული ვარ პროგრამები რომლებიც ჩამოვიდეს გამოსავლებით ჩვენ ძალიან სერიოზული და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ეს სიახლე რა თქმა უნდა ის უკან მიდემ გამოვიყენა ჯეჯიპში მონაწილეობას მიიღებს მსოფლიოს ტოპ 15 რეიტინგის მოჭადრაკეები, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება, როგორც ადგილზე საქართველოს ჭადრაკის პოპულარიზაციის და განვითარების კუთხით, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში ამ ტურნირს ექნება ძალიან დიდი გამოხმაურება, მნიშვნელოვანი გამოხმაურება და მსოფლიოს მასშტაბით საქართველოს ნომერობა მნიშვნელოვანად იქნება გაზრდილი. ფილისის მერე აქტიურად არის ჩართული როგორც მასპინძელი ქალაქი საორგანიზაციო საკითხებში, ისე როგორც ახორციელებთ. 1-2, 1-2. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ევროპულ ჩამოდის და გარდა იმისა, რომ ხდება ერთ-ერთი შესანიშნავი, ეს თქვა, შეჯიბრი ჩვენი ქალაქის პოპულარიზაციასაც შეუწყობს ეს დავახლოებით და დარწმუნებული ვარ, რომ სტუმრები რომელიც საჩამოვლენ იქნებიან ასემოვნები ჩვენი ქალაქით, გაეცნობიან ჩვენს კულტურულ მემკვიდრეობას, ჩვენს ტრადიციებს და ეს კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვამს იმას, რომ ჩვენ ტრადიციულად ღირსეული და ჭადრაკზე ორიენტირებული ქვეყანა ვართ, სადაც არაერთი წარმატებული ადამიანი გაიზარდა და დღესაც იზრდება. დარწმუნებული ვარ, რომ ასევე ჩვენი მონაწილეები მიაღწევენ ღირსეულ მარჩებს. ძალიან ცუდად დარჩა მსოფლიოს დაწყებამდე, იცით რომ 2 სექტემბერს უკვე ოფიციალურად გაიხსნება. ჩვენთვის ერთ-ერთი მთავარი მესეჯი და ნიუსი დღევანდელი პრესკონფერენციის არის ის, რომ ფიდემ გამოუქვეყნა ორი თვეში უკან თავისი ლისტი 128 მოჭადრაკეს შორის 48 ქვეყნიდან ჩამოვლენ 128 მოჭადრაკე და მთავარი ის არის, რომ მონაწილეობას პირველად საერთო მსოფლიოს ისტორიაში მიიღებს მოქმედი მსოფლიო ჩემპიონი მაგნუს კარლსენი, რაც თავისთავად ჩვენ პასუხისმგებლობას და საერთო ტურნირის მნიშვნელობას 1000-ად ზრდის. აქვე მინდა მოგახსენოთ, რომ ესეც უნიკალური შემთხვევაა, როდესაც პირველი ტოპ 15 კარლსენზე მოგახსენეთ, ტოპ 15 მიიღეთ მონაწილეობას მსოფლიო თასზე და რა თქმა უნდა ძალიან საინტერესო იქნება ის პერიპეტიები და ეს ბრძოლა, რომელიც 28 სექტემბრამდე გასტოს. პირველ რიგში მოგავთქვა, რომ მსოფლიო თასი, რომელიც სექტემბრის თვეში გადავიწყოთ და 10 სექტემბრის თვე გაგრძელდება, არის წლევანდელი ფიდეს კალენდრის უმთავრესი ღონისძიება. ხოლო მაგნუს კარლსენისა და ყველა წამყვანი მოჭადრაკეების მასში თამაშმა მისი პრესტიჟი და მნიშვნელობა 1000-ად გაზარდა. შედარებისათვის თუ მაგალ წინა მსოფლიო თასზე მილიონი ინტერნეტ მახველი აქ დაწუნებული ორ 10-ზე მეტი იქნება. ეს კიდევ ერთხელ ზრდის თბილისის და საქართველოს მნიშვნელობას. მთელი თვის განმავლობაში მთელი მსოფლიოს ყურადღება იქნება მოპოვებული ჩვენი ქალაქისაკენ და დარწმუნებული ვარ, რომ აქ შეიქმნება საჭადრაკო შედევრები, რომელიც